ალახია უკვე ხო? აი პირველი რამდენიმე რო ვიარე, თოვლი იდო კიდე. ვაში კაი იქნებოდა. ჯერ ეხა დეკემბერია, ხო აქ მოვა კიდე თოვლი. აი რა, კარგად შევიდა. აი აქ ენძრევა მე, აი. აი მად გენძრევა, ხო? ხელი მოიტეხა თუ რა იყო, რისი ხმა იყო? ხალი ხელით არის, ხო? ო აბა. ხალი ხელით რა, ორი ხელი რად გინდა, ისედაც. ერთი რა. წუთი.